მინდა ყველა მეფთა ვილაპარაკოთ, როგორი ტიპის ტექსტები უნდა მოვძებნოთ, როგორ უნდა მოხდეს ადაპტირება წიგნების, როგორ უნდა გამოიცეს წიგნები იმისთვის, რომ ჩვენმა შვილებმა იკითხონ წიგნები და სცადონ, რომ თქვა, სხვა პრობლემები იქნებ ლიტერატურით რაღაცნაირად მოიგვარონ. უფროსებს არ ახსოვთ, როგორია, როცა ხარ ბავშვი. მათ არ ახსოვს, როგორია, როდესაც სამყაროს ყოველთვის უყურებ ქვემოდან ზემოთ. გზა წიგნის სიყვარულისა გადის ოჯახზეც, სკოლაზეც, საზოგადოებაზეც და ამ საქმეში ჩვენი მწერლების როლი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანია. რომ გადახედოთ მაგალითად სკოლის სახელმძღვანელოებს, არ არის არანაირი გენდერული ბალანსი, ვთქვათ, გოგო პერსონაჟები და ბიჭი პერსონაჟები. დღეს როცა ინკლუზიური სწავლება აღარ არის უკვე უცხო საბედნიერო ჩვენი განათლების სისტემისთვის, სახელმძღვანელოებში, ილუსტრაციებში პრაქტიკულად არ არის განსხვავებული შესაძლებლობის ბავშვი, რომ მანაც შეძლოს იდენტიფიკაცია სიტყვაზე, ვთქვათ, ყდაზე თუ ახატია სკოლისკენ მიმავალი ბავშვები, ხომ შეიძლება იქ ერთი იყოს ეტლი. განათლება არის თემა, რომელსაც არ ყავს ლობისტი. მე მგონია, ამ ქვეყანაში რაღაცნაირად არავის არ აქვს გაცნობიერებული ის, თუ რამხელა პრობლემა არის განათლება და რამხელა პრობლემაა ის, როცა ქართველი ბავშვების წიგნიერების დონე არის ძალიან დაბალი. და დღევანდელ შეხვედრასაც, ასე ვთქვათ, მაშინ ექნება აზრი, თუ კი მწერლები იქნებიან აი ამისი ლობისტები ხელისუფლებასთან.